გინდა ვიჩხუბოთ? გადაწყვიტეთ რომ მე გამაფუჭოთ. ბრძოლა მიდის ირაკლის და დიასასა შორის. ან მაგის გავმადლობა. მეგობრობა ლაიქში არ არის. მართლა დედა ერთმანეთს და თურმე ლაიქი რო არ დაწერე, ის ხდება კატასტროფა. და რა მოხდებოდა რომ შეგესწორება რა? და რაში ჭირდება შენ? არ ჭირდება მე გიორგი. მე მოდიოდი, მე მეგობრებო. ნიკაზე ნაცნენ ლუკას დიასას პოზიცია აინტერესებს. ფერდღე პირში უცინა და მე რე ადგედას გამზადას. ლიდი, ფლიდი, ფლიდი. და ადამიანის ის უცხოებზე თავის მასაშენებს. რა გრიხე ეს? ჯუჩი ვარ! ნაცვალეთ მე. ვაფშე არ ვიცნობ ამბავს. პრაიმ ჰაუსში შუა დღის სამყვანებთან ერთად რუსთავი ორის დაბადების დღეს აღნიშნავენ.